Sau rog de hormon de patologie din rog? დღევანდელი პროექტი არის საუკეთესო მაგალითი სამხედრო სამოქალაქო თანამშრომლობის, რამდენადაც დღეს თანამედროვე მსოფლიოში, თანამედროვე გამოწვევებზე ადეკვატური პასუხისთვის მხოლოდ თანამედროვე შეიარაღება და თანამედროვე აღჭურვილობა საკმარისი აღარ არის. Დღეს ყველაზე ეფექტური ჯარისკაცი არის ყველაზე განათლებული ჯარისკაცი. Პროექტში მონაწილე უნივერსიტეტები და საგანმანათლებლო დაწესებულებები ადასტურებენ, რომ ჯარი არის საზოგადოების საუკეთესო და განუყოფელი ნაწილი და ადასტურებენ იმას, რომ ერთად ჩვენ ყველაფერი გამოგვივა. Ეს არის სამოქალაქო საზოგადოებისა და შერეხბუძალების ესულ გაერთიანება, კიდევ ერთი ნაბიჯი, რომ ჩვენ ერთობლივად ჩავატაროთ, მივიღოთ მონაწილეობა განათლებაში. Უკვე აქტიურად ვართ ჩართულები ბათუმის, ქუთაისის, სხვადასხვა უნივერსიტეტებში და ძალიან პოზიტიურად ვაფასებ ამბებს. Ეს არის ძალიან სერიოზული მნიშვნელოვანი ინიციატივა თავდაცვის მინისტრის. Ეს არის ურთიერთობა, თანამშრომლობა უნივერსიტეტებსა, უმაღლეს სასწავლებლებსა და თავდაცვის სამინისტროსთან და ამ თანამშრომლობის ფარგლებში უნივერსიტეტები საჯარო ლექციებს წარმართავენ სამხედრო პირებთან. Როგორც წლები აქვს ჩვენ კავშირი გვაქვს დასავლეთის სამხედროსთან, იმკუთხით რომ ჩვენი პროფესორები, წამყვანი პროფესორები ლექციებს უტარებენ დასავლეთის სამხედროს ოფიცრობას ისეთ აქტუალურ საკითხებზე, როგორც არის საერთაშორისო ტერორიზმი და უსაფრთხოება, ვთქვათ, გლობალური გეოპოლიტიკა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ძალიან მახარებს, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრებით დაინტერესებას გამოთქვა თვითონ ჩვენი გამოთქვამენ ოფიცრები და უნივერსიტეტებს ადარეს, რომ მომავალშიც შეინარჩუნოს ეს ფორმატი და საჭიროების შემთხვევაში გაამრავალფეროვნოს კიდეც.